ძალფაზა ჩრდილები და ღრუბლის რტოები ჩვენ მოგვიტევებენ და მიგვატოვებენ და ცაზე ვარსკვლავებს ნაძვის ხის ნათურებს ციმციმით იესოს გულში ვაფათურებთ. ჩვენს მერეც რაღაცა იქნება ჩვენამდეც. იყვნენ და მომავლის მოსვლაზე ღელავდნენ და მათი ფიქრები, ან თუ მათ ფიქრებმა გვასწავლეს ხვალ თუზე საითკენ ვიქნებით. დღეს კი ეს ზღვა აღელავს, ის მკვდარი არ არის. ხო ისევ შავია და თან შემზარავი, მაგრამ ჯერ ღრიალებს, ნახე თუ არ გჯერა, მაინც გადარჩება ამჯერად გამჩენმა თქვა, კვართი მოიცვა და მიწა მოიცვა და ჩვენი გულებიც მოიცვა, ხომ იცი მე კი კვლავ გიჟი ვარ და ასე მარტივად, სულ სხვათა კოსმიურ ცის ასტრონავტი ვარ და ასე დავდივარ ღამიდან ღამემდე, შენიდან შენამდე, მთვარიდან მთვარემდის და განამთვრალი ვარ ან ფეხი მეშლება, უბრალოდ მინდა რომ მე შენი პეშვებით ბოლო ჯერ მოვწრუპო ყელამდე მოთმენა და თვალთა თვალ-თვალი ყვითელი ფოთლების დაცემა ბაღში და წვილები უსკვერო, სადაც ლექს წერენ და პოეტებს უსტვენენ, მე კი კვლავ სიახლის მოვედი იმედთან და თვალი კანკალებს და სული მიფეთქავს, აქ უცებ ჩერდები შარშანდელ სიზმართან და მე შენს თავდახრებს თქვენობით მიუმართავ, იქნება რაღაცა იქნება უთუოდ, ან ჯვარი, წყალობა, ან ბოლი, თუთუნი როგორ გავს გამომძვრალ სამშობლოს საშოდან, ეს ჩემი დიდობა და თქვენი ბავშვობა, ბაგიდან გამოსულთა კვნები არ ჰყოფნით, ჩვილები სიბერით რად დაავადმყოფდნენ, ან რატომ ვუკიდებ სანთლიდან სიგარეტს, ან როგორ ნათდება ემბაზით სტიქარი ძარღვებში ჩანჩქერად სხვა სისხლი ანხელობს, ჩვენ შორის უფსკრული ჩამდგარა რამხელა რომ ჩავიჩეხებით და მკაცრი სიცივით, მერე ჩვენ სიკვდილზე დავჯდეთ და ვიცინოთ რომ შევტორტმანდეს ანგელოზ ღრუბელი, რომ ყველამ გაიგოს დაღუპვა უბელო, რომ თქვენს ჩონჩხები ხართ და მკვდარნი ათას გზის, რადგან თქვენ სიცოცხლე ვერ გაულამაზეთ ვერც ერთ, თუ არც ერთ თუ ვერსაით მომაკვდავთ და მხოლოდ ისწავლეთ წამწამთა მოკაკვა შიშები მუცელში ღრმა ბუდეს იშენებს, ჩვენ ყველგან გვიცდიან და არსად გვიშვებენ, სადღაც კიანთია ცხრა თვალა წყვდიადი, როგორც მე შენს გულში, მაგრამ იშვიათად ნელ-ნელა თანდათან მივწყდი და მას მერე ვიღაც მახინჯები ერთმანეთს ასწრებენ, რომ შენი ბაგიდან მიირთვან ზედაშე, არადა ღმერთმანი ერთ დროს ხომ მე და შენ ერთად შევეჩვიეთ აჰასპერს, პრაქსიტელს და ლოდი კი არა, სიზიფე ავზიდეთ მთის წვერზე იქ სადაც ლორნეტით მთა წინდის, ვეღარ დაგასველე, მაგრამ ხომ გავწვინდი რომ გამიმართლებდა მჯეროდა მომენტის. ხავერდის გზები აქვთ ჯინსებში პოეტებს და ისევ ჩრდილები და ღრუბლის რტოები ჩვენ მოგვიტევებენ და მიგვატოვებენ.